ავხოთ თბილისის საქალაქო სასამართლო და ჩვენი ჟურნალისტი დავით ქაშიაშვილი, რომელიც პირველ კომენტარებს გაგვაცნობს თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილ განაჩენზე. დავით, შენ პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ? რამდენიმე წუთია, რაც საქალაქო სასამართლოში პროცესი დასრულდა. 133 უფლებამოსილების გადამეტება ერთ ნაწილში მოსამართლე ვანო მერობიშვილი უდანაშაულო ცნო, ხოლო ამავე მუხლის მესამე ნაწილში მერობიშვილი დამნაშავე ცნო და საბოლოო ჯამში შეკრებით ამნისტიის კანონის შესაბამისად მოაკლდა წლები და საბოლოო ჯამში 4 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა განესაზღვრა. პირდაპირ ეთერში მერობიშვილის ადვოკატს ბატონ გიორგი ჩილიაშვილს გავესაუბრებით. რას აპირებთ, ბატონ გიორგი, როგორიცეთ? პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ბუნებრივი არ ვეთანხმებით აღნიშნულ განაჩენს, მიუხედავად იმისა, რომ პატივისა და ღირსების ნაწილში გამართლებული იქნა ბატონი მერაბიშვილი. ჩვენ ყველა ინსტანციაში გავასაჩივრებთ ქართულ სასამართლოებში ეს ფორმალურადაც გვჭირდება იმისთვის, რომ ბრძოლა გავაგრძელოთ სტრასბურგის სასამართლოში და შესაბამისად მივიღოთ ის შედეგი, რაზეც ვართ ორიენტირებული. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ბატონი მერაბიშვილი აღნიშნულ ბრალდებაში უკანონოდ იქნა დამნაშავე ცნობილი, არ არსებობს ფაქტობრივი გარემოებები, არ არსებობს ფიქსებულებები. სამწუხაროდ, როგორც ჩანს, სასამართლომ ვერ გაუძლოს ეწოლას და მივიღეთ ეს განაჩენი. გუშინდელი მოლოდინი იყო სხვანაირი. გუშინ თქვენც და ასევე შავდებულმაც თქვა, რომ მოლოდინი იყო ასეთი, რომ თითქოს მას დაამართლებდნენ. ასევე საუბრობდით, რომ ბრალდების მტკიცებულებები არ იყო მყარი ბოლო პროცესების განმავლობაში. არა მხოლოდ გუშინ, ჩვენ დღესაც ჰქონდა მოლოდინი და ჩვენი მოლოდინი გამომდინარეობდა მხოლოდ და მხოლოდ მტკიცებულებებიდან, რომელიც საქმეში არსებობდა. ეს გახლავთ მისთვის გამომართლებელი მტკიცებულებები. სამწუხაროდ, სასამართლომ არ გაიზიარა გამომართლებელი სახელმწიფოებრივი და მიიღო ეს გადაწყვეტილება და ცნო დამნაშავე. შესაბამისად, ჩვენი მოლოდინი გამომდინარეობდა ზუსტად იმ გარემოებებიდან, რაზეც ახლა გესაუბრებით. ბატონ გიორგი, კიდევ გითხავთ, ერთ მუხლის ერთი ნაწილი მოუხსნა, მეორე ნაწილი ცნო დამნაშავე. უფრო კონკრეტულად როგორ გითხრათ, რა არის ბრალდება ზუსტად? ბატონ ერაბიშვილი, წარმოგიდგენთ, ქონდა ბრალდება 133 მუხლით, ეს გახლავთ უფლებამოსილების გადამეტება. გამართლდა ერთ-ერთ პუნქტში, ეს გახლავთ დაზარალებული უფლების ღირსებისა და პატივის შელახვაში, ხოლო დამნაშავე იქნა ცნობილი ძალადობით გადამეტებაში. პრინციპში ამან არაფერი არ შეცვალა, ბუნებრივია სანქცია მივიღეთ იგივე, რა სანქციასაც მოიცავდა თუ გიქნებოდა ცნობილი იმაში. ამდენად მიგვაჩნია, რომ კლიანობაში მაინც უკანონოა და დაუსაბუთებელი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ვანო მერობიშვილის ინტერესების დამცველი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ახლა პროკურორს ვკითხავთ, ქალბატონ ნათია მეზრუშვილს, რომელიც საქმის მთავარი პროკურორი იყო. ქალბატონ ნათია, როგორ შეაფასებდით სასამართლოს გადაწყვეტილებას და გუშინ აცხადებდით, რომ თქვენს გავში მოლოდინი ქონდა? ჩვენ სასამართლოს გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ველოდებოდით იქიდან გამომდინარე, რომ 5 თვის მანძილზე სასამართლოში წარვადგინეთ ძალიან ბევრი მტკიცებულება, რომელიც ივანე მერაბიშვილის ბრალეულობას ადასტურებდა და ვფიქრობთ, რომ დღევანდელი განაჩენი ეკუთვნის იმ ასობით საქართველოს რიგით მოქალაქეს, რომლებმაც 26 მაისს პოლიციის მიერ გამოყენებული ძალადობა საკუთარ თავზე იწვნიეს. სასამართლოს გადაწყვეტილება შესაბამისად იყო ადეკვატური, მან ივანე მერაბიშვილი დამნაშავე ცნო უფლებამოსილების გადამეტებაში ჩადენილი ძალადობით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. რამდენიმე წუთში, ზუსტად 4 საათზე, რამდენადაც ცნობილია, საქალაქო სასამართლოში გამართება ბრიფინგი, სადაც საქალაქო სასამართლოს სპიკერ მოსამართლე იმ გადაწყვეტილების დეტალებზე ისაუბრებს, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გამოცხადდა საქალაქო სასამართლოში და რომლის მიხედვითაც ვანო მერაბიშვილი 133 მუხლის უფლებამოსილების გადამეტება ძალადობით დამნაშავე ცნო მოსამართლემ და 4 წლითა და 6 თვით მესაჯა თავისუფლების აღკვეთა. დიდი მადლობა, დავით ქაშიაშვილი გვერთვებოდა საქალაქო სასამართლოდან და მან დაცვისა და ბრალდების პირველი კომენტარები გაგვაცნო ვანო მერაბიშვილის საქმეზე.